ერთსაათის წინ საზოგადოებას პატივი დადო ფინანსურმა პოლიციამ და გაუზიარა ის იმ ტანჯული საქმიანობის შესახებ, რომელიც უკანასკნელი სამი თვის განმავლობაში წარმოებს. ამას ასე დრამატულად და ოდნავ ირონიით, იმიტომ ამბობ, რომ სხვა არაფერი ქვია საკრებულოს თითქმის ყველა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატის დაკითხვას. Უფრო მეტიც, ჯერ მე რამდენადაც ვიცი, დაკითხულია მხოლოდ 300 თუ 400 თანამშრომელი თბილ სერვის გუფის და როგორც გამოძიებიდან გავიგეთ, 750-მდე ადამიანი უნდა იყოს კიდე დაკითხული. Მე მინდა მადლობა გადავუხადო იმისათვის, რომ ნათელი მოფინეს და გაირკვა, თუ რა არის ის ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფი, რომელსაც ასეთი რუდუნებით ჩვენი ფინანსური პოლიცია იძიებდა. გავიგეთ ასევე ისიც, რომ თუ აქამდე გვედავებოდნენ ფულის მოტაცებას, ამ გამოძიებით ჩვენ გვედავებიან ფულის დარიგებას. კერძოდ იმას, რომ დაგვისაქმებია 700 ადამიანი და გადაგვიხდია მათთვის ხელფასი. Და რომ ამ ადამიანების ერთადერთი დანაშაული თურმე გამოძიების მიხედვით არის ნაციონალური მოძრაობის წევრობა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტობა. მე წუხილს გამოვთქვა, რომ მხოლოდ 700-ის დასაქმება შევძელით და მე იმეც ვიტოვებ, რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანის დასაქმებას შევძლებთ. ასევე მინდა ვთქვა, რომ ეს არის კლასიკური შემთხვევა აღვირახსნილი პოლიტიკური დევნის. მინდა მიმართო გამოძიებას, დაინტერესდეს, რა ნიშნით არის დანიშნული, და ამას მე მეორეჯერ ვიმეორებ, კოკა გუნცაძე და მრავალი ასეთი ადამიანი, მათ შორის მოჭიდავე ელდარ კურდანიძე პოლიციის აკადემიის პრორექტორად, რკინიგზის სამეთვალყურეო საბჭოს წევრად. ზუსტად იგივე ლოგიკით გამოძიება, ანალოგიური ბრალდება, როგორც იმ 700 ქალბატონს წაუყენა დღეს, უნდა წაუყენოს სწორედ მათ, ვინაიდან მათი ხელფასი აღემატება 10-ჯერ და 100-ჯერ ამ ადამიანების ხელფასებს. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ სრულიად გაუგებარია, რატო ჩქარობდა გამოძიება. თუ დასრულებული არ არის გამოძიება, რატომ გადაწყვიტეს მათ ჩაეტარებინათ ესე ფაციფუცით ბრიფინგი? მე დარწმუნებულია, რომ სასამართლოზე, სადაც საჯაროდ ყველა ეს 700 ადამიანი უნდა დაიკითხოს, გამოჩნდება მთვანი და მართალი. მაგრამ ასევე ხაზგასმით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვიქნებოდი მე ბედნიერი, თუ შევძლებდი იმ უამრავი ადამიანის, რომელსაც დღეს სამსახურებიდან პოლიტიკური ნიშნით დევნიან და აგდებენ, ვიქნებოდი ბედნიერი, რომ ეს ხალხი დამისაქმებინა. მეტიც, მე გავაკეთებ ყველაფერს, რომ ეს ხალხი რაიმენაერად ის სიმძიმე შეუმსუბუქო, თუ ვერ დავასახლო, დავეხმარო მაინც. მაგრამ ჩვენ ხედავთ აბსოლუტურად სხვა ტენდენციას. ტენდენცია მდგომარეობს იმაში, რომ ნაცვლად იმისა, რომ დაპირებები შეასრულოს ახალმა მთავრობამ, ნაცვლად იმისა, რომ გაეზარდა პენსიები, მოეწესრიგებინა სოციალური საკითხები, გააუმჯობესებინა ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა, ყოველდღიურად ჩვენ ხედავთ პოლიტიკური ოპონენტების დევნას. დღეს დანაშაულის მწვერვალზე აღმოჩნდა, რომ ჩვენ თურმე ხელფასებს ვარიგებდით. დიახ, ვარიგებდით ხელფასებს, კიდევ დაურიგებთ ბევრ ადამიანს ხელფასს, თუ ამისი შესაძლებლობა იქნება. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ გამოძიებას მივმართო. ნუ დაიღლებიან იმ დახუთულ ოთახებში ამ ქალბატონების დაკითხვით, ნუ აწვალებენ და ნუ აწამებენ ამ ხალხს, მოვიდნენ და პირდაპირ აი აგერ ვაძლევ ჩვენებას. დიახ, ეს ხალხი მუშაობდა, მათ კონკრეტული ფუნქცია ჰქონდათ, იმიტომ რომ ამ პერიოდში ხდებოდა ძალიან მტკივნეული პროცესი ქალაქში, ეს იყო ბუნკერების გაუქმება, რამაც უამრავ თბილისელს შვება მოუტანა,
და დღეს თბილისელები თანხდებიან იმასთან დაკავშირებით, რომ ბუნკერები უნდა გაუქმებულიყო. Ამ საკითხ ჭირდებოდა კომუნიკაცია, ამ საკითხ ჭირდებოდა უამრავი ადამიანი, რომელიც დადიოდა და კარდაკარ უხსნიდა ამ საჭიროებას. Და სწორედ ეს ხალხი ამ მიზნით იყო აყვანილი. Და მე მხოლოდ იმას წუხარ, რომ დღეს ამ ხალხის დასაქმების სხვა საშუალება არ გამაჩნია. მეტიც მიმეორებ, კვლავ კიდევ ერთხელ, აუცილებლად შევეცდები, შევთავაზო საჯარო სამსახურებიდან დათხოვილ ყველა იმ ადამიანს, რომელიც პოლიტიკური ნიშნით დაითხოვეს. Და მათ ნაცვლად დაასაქმეს ოცნების აქტივისტები, რომელიც კლავიატურას ვერ ასხავებს კომპიუტერის მონიტორისაგან. Შევეცდები ყველანაირად დავეხმარო ამ ადამიანებს. Მე ასევე მინდა მეორე საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ტრანსპორტის საკითხებს ეხება, გავაკეთო კომენტარი. ეს საკითხი სასურველია, რომ თლიანად მოწყდეს პოლიტიკურ დისკუსიებს და პოლიტიკურ დაპირისპირებას. Გუშინ ძლივს მიღწეული მყიფე შეთანხმება, დღეს რატომღაც იუსტიციის სამინისტროს საახსრულებო ბიუროს გამოხტომით ჩაიშალა. Მე მხედველობაში მაქ ის, რომ რატომღაც მაინდამაინც დღეს მოუნდა საახსრულებო ბიუროს 150 მიკროავტობუსის დაკატაღება. Სრულიად არაკომპეტენტური იყო ფინანსთა სამინისტროს პასუხი. გასაგებია, რომ მინისტრი ამერიკაში ბრძანდება, მაგრამ მოადგილეს ერთი იმდენი მაინც შეეძლო ამ ხალხისთვის პატივი დაედო, რომ არ უარეყო ის წინადადება, რომელიც არანაირად პოლიტიკური წინადადება არ იყო. Და ეთქვა, რომ მინისტრთან ერთად გაევლინა. სინამდვილეში გადაწყვეტილების მიღება მთავრობა შეუძლია ძალიან მარტივად. ფინანსთა სამინისტრო უნდა წარადგინოს განკარგულების პროექტი მთავრობაზე და მთავრობა უნდა დაამტკიცოს, რომ M2 გადამზიდავი, ანუ მარშრუტკებს, აქვთ უფლება ისარგებლონ და სარგებლობენ ინდმეწარმის სტატუსით, ოღონ მათ აქვთ ფიქსირებული გადასახადი. ზუსტად ისე, როგორც მთავრობის დადგენილებით აქვს სოლარიუმებს, საცხობებს, ცირე მაღაზიებს, სალონებს. Და მე არ მესმის, რატომ არის რთული ფინანსთა სამინისტროსთვის ამ საკითხის გატანა. თუ სოლარიუმ შეიძლება ქონდეს ფიქსირებული გადასახადი, რატომ არ შეიძლება ქონდეს მძღოლს ფიქსირებული გადასახადი? ამიტომ ვთხოვ ყველას, რომ არ ჩავერიოთ ზედმეტად, და თუ ჩავერევით, ჩავერიოთ მხოლოდ და მხოლოდ კონსტრუქციულად ამ საკითხში, იმიტომ რომ შეთანხმება საკმაოდ რთულია მძღოლების და კომპანიის, და ამ შეთანხმებაზე არის დამოკიდებული 100,000-ობით თბილისელის კომფორტული გადაადგილება ცივ ზამთარში. ამიტომ ვთხოვ ყველას, განსაკუთრებით ცენტრალურ მთავრობას, ზედმეტი მოქმედებებით ნუ გააფუჭებენ და ნუ ჩაშლიან ამ ხელშეკრულებას. ასევე ოცნების აქტივისტებს თავი დავანებოთ მძღოლებით მანიპულირებას. მიღწეულია თითქმის შეთანხმება, თავარია, რომ შეთანხმება დაიცვას კომპანიამ. Და მთელი ჩვენი ძალისხმევა მივმართოთ იმისკენ, რომ კომპანიამ მძღოლები არ მოატყოს და ის დანაპირები შეასრულოს. ამაში, მე მგონი, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთიანი. Და ნუ შევეცდებით იმ ქაოსის გადმოტანას თბილისში, რომელიც მთელ საქართველოში ცეცხლის ალივით მოედო. თბილისი უნდა იყოს გამონაკლისი, თბილისში უნდა იყოს წესრიგი, თბილისში უნდა იყოს სამაგალითო მთელი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ წესრიგი, სიწმარე და სიმშვიდე ჩვენი ორივე პოლიტიკური გუნდის ადგილობრივ თუ ცენტრალურ დონეზე ამოცანას უნდა წარმოადგენდეს. დიდი მადლობა.